ლაფანყურის ოპერაციაზე კომენტარს აკეთებს შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის ხელმძღვანელი სალომე მახარაძის განცხადებით, ამ დროისთვის სპეცოპერაციის მეორე ეტაპი მიმდინარეობს და ადგილზე იმყოფებიან ძალოვანი უწყებების წარმომადგენლები. მახარაძემ სხვა დეტალების დაკონკრეტებისგან თავი შეიკავა. ლოპოტას ხეობაში ანტიტერორისტული ოპერაცია 22 აგვისტოს დაიწყო. ოპერაციის შედეგად შინაგან საქმეთა სამინისტროს ორი თანამშრომელი და ერთი სამხედრო ექიმი დაიღუპა. ბოლო ინფორმაციით ლიკვიდირებულია 11 დივერსანტი, რამდენიმე დაჭრილი კი შინაგან საქმეთა უწყების ვარაუდით ტყეში იმყოფება. ძირითადი ფაზა სპეცოპერაციის უკვე გუშინ დასრულებული იყო, თუმცა სამინისტროს წარმომადგენლები რეგიონში რჩებიან. მე დეტალების თქმა ეხლა ამ დროისთვის არ შემიძლია ახალი დეტალების თქმა, რაც შემიძლია გითხრათ ერთი, რომ მოსახლეობა შეუძლია მშვიდად იყოს მკვდარ ტერიტორიაზე არავითარი